ვაიმე, საჭესთან რამდენი საათი უნდა ვიჯდე, ღმერთო. თითქოს მზად ვარ, მაგრამ არ ვარ მზად. არ ვარ. გუშინ ღამე EcoFlow დავტოვე დასატენად და თან ზედ შევაერთე რაღაც ტექნიკა, რაც მჭირდება, რომ დატენილი იყოს და თვითონაც დატენილია და ყველაფერი დატენილი დამახვედრა. მართლმსჯელობა მაქვს, არც მართლმსჯელობა ჩავდე, დაზღვევა მაქვს. დროებით. წავედით, ნიკას უნდა მივაკითხოთ. შემდეგ კი დავიძრებით თურქეთისკენ. ნიკაც მოვიდა თავისი ბარგით ორთ. მზად ხარ ევროტურისთვის? ჩემი ბარგით მოვედი, რომელიც არის სამბორბლიანი. მზად ხარ ნიკა ევროტურისთვის? არა. არც მე არ ვარ მზად. ისე რამე სიახლეს ხო ვერ ხედავ? მოდი აბა ერთი წამი. მანქანაზე რამე სიახლეს ხედავ? სად? კარგად დააკვირდი. ბორბლებს შეხედე. აა, გადიდდა, ხო, ოდნავ დიდი ბორბალი დავაყენე. ამ ბოლში გამოვცვალე. თავიდან ვიფიქრე, მეთქი ბორბლები თქო რა, მაგრამ რაღაცნაირად რო არ ვარ მიჩვეული, შენ უფრო ეხა მიჩვეული ხარ ამის გაბარიტებს და რაღაცა და ეხა ვხედავ რომ ცოტა აწეულია მანქანა. კი, ოდნავ აწეულია და თან უხეში არის რა ეს ბორბლები. ოთხი კაცის ერთი თვის სამყოფი ბარგი და დავიძრებით თურქეთისკენ. ერთი მძღოლი, მეორე მძღოლი და მესამე არის არაფრის მაქნისი. რა ხდება მამაო? მანქანა უნდა დავბრენდოთ, ანუ ზუსტად ტაბლას სტიკერებით. ნიკა, იცოდე არა აცილო. ო, ძალიან რთული ტასკია. ვაიმე, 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 უკვე ვგრძნობ რომ გვიფუჭდება. მეც. აქეთ წამოიღე მარჯვენა, მარჯვენა, მარჯვენა. ვაიმე, ვაიმე. იქ ბუშტი არ უნდა დატოვოთ, ბუშტი არ უნდა დატოვოთ. ის გვჭირდება მაშინ რამე. მიშველეთ, ეს რა არის? წესიად ეს რა არის? ამით მე ვერ ვივლი ვერსად. არა. ეს რა არის? შემდეგ იცდა. ერთი წამი ბუშტები არ დამიტოვოთ. ხომ გამიფუჭეს ისე. აუ, აქაც დამიტოვა, ეს რა არის, ნიკა? გაჩუნდი. შემდეგი, ახლა ტაბლას ლოგოს ჯერია, რომელსაც ალბათ ისევ გააფუჭებენ. მეგობრებო, ერთმანი. ვიტირებ. ლამაზია ძალიან, მაგრამ ძალიან ცუდად არის დაკრული. პირველ საათზე გავდივართ და ძალიან მაინტერესებს როდის ჩავალთ ჯერ ბათუმში. და მერე თურქეთის საზღვარზე როდის გადავალთ. და მერე ბათუმში როდის მოვრჩებით გადაღებას, იმიტომ რომ და მერე ბათუმში რამეა უნდა ვჭამოთ, აუცილებლად უნდა ვჭამოთ და ბათუმში როდის მოვრჩებით ჭამას. ან ორი პლეილისტი მაქვს გაყოფილი, ქართული და ინგლისური, რომელი საქართველოში გვირა? ქართული. მე სამუშაო მაქვს, ამიტომაც მოდი სიმშვიდე მინდა. აა, ოკეი. ვიტყვით, აი წინ ჩვენი სპონსორი მოგვდება ცოტა. ნიკას ღვედი ეკეთა უკან. მაგრამ იასაპირებ ძალიან ხო რა. ო, გასწრების ზოლი დამთავრდა. ძალიან შესაძლოა მანქანა სულელი ხარ შულო? რა, ნიკა ისე ასო. ჰა? რა ხდება? ბათუმში შევედით. შევედით? ბათუმში ვრჩებით, კი. მაიამი ბიჩზე ჩამოვედი.